ზიგმუნდ ფროიდის თეორიის განსაკუთრებულ პოპულარობას არაერთი ფაქტორი განსაზღვრავდა. მათ შორის უნდა დასახელდეს თეორიის მიერ გაშუქებული თემების პიკანტურობა, სკანდალურობა და თავისებური აკრძალული ხილის ეფექტიც. ასევე ავტორის ენის სპეციფიურობა, მისი მხატვრულობა და სუგესტიურობა. მაგრამ ძირითად მოტივად, რა თქმა უნდა, უნდა ვიგულისხმოთ ეპოქის ფაქტორი. ფროიდის თეორიამ სრულად და მთელი სისავსით ასახა ეპოქის ზოგადი სულისკვეთება. იგი მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის ძირეულ განწყობებსა და დისპოზიციებს შეეხმიანა. ეს ის ეპოქა იყო, როდესაც ტრიუმფატორ ინტელექტზე რევანშისთვის ემზადებოდნენ არაცნობიერი ძალები, დათრგუნული სურვილები თუ განდევნილი აფექტები. როდესაც ისახებოდა ეგრეთ წოდებული სექსუალური რევოლუციის საფუძვლები და ავანსცენაზე გამოსვლისთვის თანდათან ძალებს იკრებდნენ უარყოფილი სულით აღსავსე დიდი სამოციანელები. შესაბამისად, ხელოვნების ლაიტმოტივათაც იქცა ემოციის დომინანტი აზროვნებაზე, არაცნობიერისა ცნობიერზე, თავისუფლებისა შეზღუდვაზე. ხელოვნებისთვის განსაკუთრებულად საინტერესო აღმოჩნდა ადამიანის ქვეცნობიერი და მასში მიმდინარე კოლიზიები. ფილოსოფიურმა ირაციონალიზმმა და ვოლუნტარიზმმა ასახვა, როგორც ფსიქოლოგიურ თეორიაში, ასევე კულტურასა და ხელოვნებაში ჰპოვა. მეოცე საუკუნის ხელოვნებისთვის განსაკუთრებულად პროდუქტიული ფსიქოანალიზი გამოდგა. უკანასკნელი მხატვრული შემოქმედების მძლავ სტიმულად და ბიძგად იქცა და ხელოვნების თითქმის ყველა დარგში თავისებურად აირეკლა. ხელოვნებისთვის დამახასიათებელი გახდა ფსიქოანალიზური თემების არა უბრალო ასახვა, არამედ ამ უკანასკნელთა ჰიპერბოლიზება, უტრირებაც კი. შეიქმნა ფროიდისა და მისი მიმდევრების მოსაზრებათა ერთგვარი მხატვრული ილუსტრაციები შემოქმედის თვითმიზნად ფარულ არაცნობიერ ფსიქოლოგიურ ფენომენთა წარმოჩენა იქცა. ცნობიერების ზედაპირზე მათი ამოტივტივება გახდა. ამ პერიოდის ხელოვნება გიგანტური მასშტაბის ფსიქოლოგიურ ლაბორატორიის ანდა ფსიქოანალიზური კაბინეტის ასოციაციას იწვევს, რომლის ცენტრალურ პრობლემად თუ ძირითად მოტივად რჩება ადამიანი, თითქოს ხელახლა აღმოჩენილი და ამიტომაც ასე განსაკუთრებულად საინტერესო. ფსიქოანალიზი უკავშირდება კულტუროლოგიურ დისციპლინათა, არა უბრალოდ გამდიდრება ახალი და პროდუქტიული ტერმინებით, როგორიც არის ლიბიდო, ეროსი, თანატოსი, სუბლიმაცია, პროექცია, ჩანაცვლება, ოიდიპოს კომპლექსი და სხვა, არამედ ახალი მიმართულების ფსიქოანალიზული კულტუროლოგიის ჩამოყალიბებაც, რომელიც კრეატულსა თუ რეცეფციულ პროცესებში გამსაზღვრელ როლსა და მნიშვნელობას აზროვნებისა და ნებისყოფის მიღმა არსებულ არაცნობიერ ძალებსა და მოტივებს მიაკუთვნებს, რომელიც გამორჩეულ მნიშვნელობას ანიჭებს შემოქმედის ინფანტილურ საწყის, ედგვარად შემოქმედში არსებულ ბავშვს ან ყრმას, ადრეულ ასაკში ფორმირებულ კომპლექსებს, აკრძალულ ტაბუდადებულ მოთხოვნილებებსა და განხორციელებელ არარეალიზებულ ტოლვებს. შემოქმედების კულტურისა და ხელოვნების საფუძვლად ფსიქოანალიზმა დაუკმაყოფილებელი ან არარეალიზებული მოთხოვნილებები იგულისხმა. მაგრამ საინტერესოა, როგორ ხსნის თავად ზიგმუნდ ფროიდი თავისი თეორიის ფორმირების ისტორიას. თავის ნარკვევში, ფსიქოანალიზის მოკლე ნარკვევი, რომელიც 1923 წელს გამოქვეყნდა, ფროიდი წერს: ფსიქოანალიზი, ასე რომ ვთქვათ, მეოცე საუკუნესთან ერთად დაიბადა. პუბლიკაცია, რითაც ის ქვეყანას მოევლინა სიახლის სახით, ჩემი სიზმრის ინტერპრეტაციაა და 1900 წლით თარიღდება. მაგრამ ის თავისთავად გასაგებია ქვესკნელიდან არ ამოხეთქილა, ან ზეციდან არ ჩამოვარდნილა და დაკავშირებულია ძველთან და მისი გაგრძელებაა. ამოდის ბიძგიდან, რომელსაც ამუშავებს. მისი ისტორია უნდა დაიწყოს იმ ზეგავლენათა გადმოცემით, რომლებიც მისი აღმოცენებისთვის სახელმძღვანელონი გახდნენ. და ასევე არ უნდა იქნეს დავიწყებული მისი შექმნის წინა დრო და ვითარება. ფსიქოანალიზი აღმოცენდა მჭიდროდ შემოსაზრულ ნიადაგზე. თავდაპირველად მას ჰქონდა მხოლოდ ერთი მიზანი, რაიმე გაეგო ეგრეთ წოდებულ ფუნქციონალურ ნერვულ დაავადებათა ბუნების შესახებ, რათა დაეძლია მის მკურნალობაში დღემდე არსებული სამედიცინო უძლურება. მაგრამ თანდათან ფსიქოანალიზის ინტერესების სფერო ფართოვდება, იზრდება, ის მოიცავს ფაქტობრივად მთელს
სოფხედველობას თანამედროვე მე-20 საუკუნის სოფხედველობას და არ არის შემთხვევითი ის და სავსებით კანონზომიერია ის რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში კურსში შესავალი თანამედროვე აზროვნებაში სხვა ავტორებთან ერთად ისწავლება ზიგმუნდ ფროიდი და ისწავლება მისი თხზულებები. Შემოქმედების, კულტურისა და ხელოვნების საფუძვლად ფსიქოანალიზმა დაუკმაყოფილებელი ან არარეალიზებული მოთხოვნილებები იგულისხმა. Მხატვრული შემოქმედებისა და ხელოვნების საფუძვლად სწორედ აკრძალული საზოგადოებისთვის და ამიტომაც თავად პიროვნებისთვის მიუღებელი ან და დაკმაყოფილების გარეშე დარჩენილ ტოლვები და მოთხოვნილებები იქნა მიჩნეული.